აჭარაში მცხოვრებ 62 ოჯახს სოციალური დახმარება აღუდგა. განცხადება დღეს სოციალური მომსახურების სააგენტოს აჭარის ფილიალის უფროსმა გააკეთა. თემურ ქარცივაძის განმარტებით სააგენტოს მონიტორინგის სამსახურმა გასული წლის ივნისში ქვეყნის მასშტაბით 500 სოციალურად დაუცველი ოჯახს დახმარება შეუწყვიტა. მიზეზად კი სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობის შეფასებისას მონიტორინგის ჯგუფის შეცდომას ასახელებს. ქარცივაძე ამბობს, რომ შედეგების მიღებისთანავე პროცესში აჭარის ფილიალი ჩაერთო და ხარვეზების გამოსწორება მხოლოდ 7 თვის შემდეგ შეძლეს. მისივე განმარტებით აღნიშნული ოჯახები ნაცდური განაზღაურებასაც მიიღებენ. საქართველოში მთლიანად და მათ შორის აჭარაში რამდენიმე ოჯახზე სოციალური შემწირობის შეჩერების საკითხს, რომელიც დაკავშირებული იყო მონიტორინგის მიერ შემოწმების შედეგების შესაბამისად ჯანმრთელობის მდგომარეობის შესახებ დეკლარაციაში მოხაზული გრაფის გამო, ხოლო დაჭარაში ჩვენს მიერ დასაბუთებული არგუმენტების შემდეგ კიდევ ვიმეორებ, ხოლო დაჭარაში ყველა ოჯახი გადამოწმდა თავიდან და მათ შორის 62 ოჯახს ისევ დაენიშნა სოციალური შემწირება.